პირუტყვის გროვა და დაჯგუფება, ძოვის ცოხნის შემცირება, სასმელ წყალზე მოთხოვნის დაქვეითება, პროდუქტიულობის დაქვეითება, მადის ცვლილება, გარეგანის საფარველის გაუხეშება, გახშირებული გულისცემა, ღრმა სუნთქვა, კანკალი, ქარსაფართან დგომა, ეს სიცივის სტრესის სიმპტომებია. რა გავლენა აქვს სიცივის სტრეს ძროხაზე? რა შედეგი შეიძლება დადგეს? სიცივის სტრესმა შეიძლება გამოიწვიოს პროდუქტიულობის დაქვეითება, მაკეობის დროს ნაყოფის არასრულფასოვანი განვითარება, ცეკვების გადამუშავების შენელება და იმუნური სისტემის დაქვეითება, ჰიპოთერმიის განვითარება, განსაკუთრებით მოზარდეულში. რა არის სიცივის სტრესი? სიცივის სტრესი არის სხეულის ფიზიოლოგიური რეაქცია თერმონეიტრალური ზონის ქვედა ზღვარის გადალახვაზე. როდესაც სხეული ეფექტურად ვერ არეგულირებს სხეულის ტემპერატურას, სიცივის სტრესი პირდაპირ მოქმედებს როგორც პირუტყვის შიდა ფიზიოლოგიურ პროცესებზე, ასევე მის ქცევაზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში კიდევ უფრო ამწვავებს პირუტყვის ჯანმრთელობას და მის პროდუქტიულობას. რა კავშირი აქვს სიცივის სტრესს კლიმატურ ცვლილებასთან? კლიმატური ცვლილების ყველაზე მეტად დამახასიათებელი ეფექტი არის ტემპერატურული რეჟიმების მკვეთრი რყევები, რომელიც ხასიათდება უფრო ხშირი და ინტენსიური ძლიერი სიცხის პერიოდით, სპორადიული და სპონტანური ყინვების პერიოდით. ეს ცვლილებები ხელს უწყობს ცხოველის ორგანიზმში ნორმალური ფიზიოლოგიური პარამეტრების ცვლილებებს და მისი ჯანმრთელობის გაუარესებას. მაინც რა იწვევს სიცივის სტრესს? სიცივის სტრესის განვითარება პირუტყვში დამახასიათებელია, როდესაც გარემოში ტემპერატურა იკლებს ცელსიუსით 5 გრადუსით ქვემოთ და ტენიანობის მკვეთრი მომატებისას. თუმცა სტრესი შესაძლებელია განვითარდეს უფრო მაღალ ტემპერატურაზეც, ცელსიუსით +15 გრადუსამდე, როდესაც ნალექის პირობებში პირუტყვის ბეწვი სველია და თფოიზოლაცია შესუსტებულია. ასევე სტრესის განვითარებას ხელს უწყობს არასათანადოდ მოწყობილი ინფრასტრუქტურა. რა არის გადაწყვეტის გზები? როგორ შეიძლება ავირიდოთ? ფერმაში სასურველია მიკროკლიმატის შექმნა, ძოვის მენეჯმენტის გამართვა, სასმელი წყლის ტემპერატურის კონტროლი, ცხოველის დაცვა ორპირი ქარისგან, კვების გაუმჯობესება, ფერმაში ჰიგიენური პირობების გაუმჯობესება.